ბაზასავითა გვაქვს და ჯერჯერობით სანამ თოვლი მოვა რაღაცა. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა ხალხო, აი ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა რა. ეკლიანი კია, მაგრამ წუთად მე შეგრძნეთ, რეკომენდაციას უწევ, ჭამეთ, არაფერი მოგივათ. ოღონდ ძალ სოფაში და რამეში კი არ აგერიოთ. ან მაგარი გემრიელი რაღაცაა. მაგრამ მაგარი გემრიელი როგორ ტყეში რამე რო იყოს, შიგ დიდი კურკა ქეთის ზალი თავს გაიტანთ ამითი. შემოდგომა არის მაგარი. ოღონდ ერთი თხოვნა მექნება, რომ სოკო არ მოკრიფოთ და არ აჭამოთ, რაც გინდა მაგრა გშიოდეთ, ესე იგი, თუ არ ერკვევით. ეხლა ეს სოკო იცით, იმიტომ რომ არაფერში არ შეგეშლებათ, მაგრამ აი მაგალითად ეს სოკო არ ვიცი ეხლა წამოვიღეთ, მაგრამ აი სულ განსხვავებულია რა, იჭმევა, მაგრამ მე ამას არ შევჭამ, იმიტომ რომ ეს ნიყვია. აზრი არა ვარ რატოა მაგ ფერი. ან ესა კიდე. ესეც არ ვიცი, ანუ რაც არ იცით, არა თუ არ შეჭამოთ, ხელიც არ მოკიდოთ, იმიტომ რომ შეიძლება ისე ტოქსიკური იყოს, რომ მე რაღაცა პირში ჩაიდოთ ხელი ან რაღაცა და მე იმან მოგწამლოთ.